Guinis eronuli saagentos monatsebebit 2016 წლის ianuarshi kartuli guinis eksporti gasuli tlis shesabamis periodtan shederebit 13% gaizarda. Zrda sheinishneba zogadat akhal bazrebze gansakutrebit chinetshi, saprangetsa da daniashi, tumtsa tslur donize 2015 tsels 2014 tseltan shederebit guinis eksporti 39% tari shemtsirebuli dzilitad bazrebze. Motkhundish mkvetri varnis gamo. Rogor apirebs saagentos saeksporto bazrebze gaphrtobas temaze ekonomtris tumare guinis eronuli saagentos khamtsvaneli Georgi Samanishvili, bato Georgi mogesalmebit. Adam Gheorghe, ram gamoiciuia ianuarshi gasultaltan shedarebit ghuinisa da sva alkoholis sasmelebis eksportis da da ramne chenarchundeba tkveni azrit es tendentsia. Anu principshi albat erti tvis monatsemi zalie rtulia visaubrot im tendentsiebze zogadat dgomareoba im chven dzirtat saeksporto bazrebze mskavsia da tsinda tveebshi iqo anu da 2015 tsels iqo amito es 13%-iani mateba zogadat mais matebas cherven davatsnot albat unda davedotot randomime tve davides upro stabilurat gzeldeba ghuinis eksporti ise rogoc iqo 2015 tsels bolo statistikit eksportis mishnolovani kleba gvaq dzirtat bazrebze რუსეთსა და უკრაინაში მოთხოვნის ვარდნის გამო. რუსეთი სავარაუდოდ კიდევ 2 წლის განმავლობაში მაინც ისევ რეცესიაში იქნება სიტუაცია მძიმე, ასევე უკრაინაში, ყაზახეთში და ზოგადად სოფლიოში ეკონომიკის ტემპი დავარდნილია. როგორ აპირებთ, გაუმკლავდეთ გლობალურ ეკონომიკურ გამოწვევებს? კი ბატონო, მოგახსენებთ ჩვენი სტრატეგია იგივეა რაც იყო შარშან 2015 წელს და პრინციპში რაც იყო 2016 წელსაც. ჩვენ ვიცითო ჩვენ გვაქვს ძირითადი ბაზრები, სადაც ქართული ტრადიციული ბაზრები, სადაც ქართული ღვინო უფრო დიდი რაოდენობით იყიდება, ეს არის ქვეყნები, სადაც ქართულ ღვინოს კარგად იცნობენ, მაგრამ ეს არ არის სტაბილური ბაზრები. ამიტომ მთავარი ჩვენი მიზანი ისევ რჩება, რომ მოხდეს დივერსიფიკაცია ჩვენი საექსპორტო ქვეყნების, რომ ქართული ღვინო გავიდეს სხვადასხვა ბაზრებზე, განსაკუთრებით იმ პოტენციურ ბაზრებზე, სადაც უბრალოდ ისე სტრატეგიულ ბაზრებზე, სადაც პოტენციალი აქვს ქართულ ღვინოს და სწორედ ამ მიმართულებით გავაგრძელებთ იგივე მარკეტინგულ PR და ასე შემდეგ აქტივობებს, რომ ცნობადობა კიდევ უფრო გაიზარდოს ამ ბაზრებზე. Da, მოთხოვნილება გაჩნდეს მოთხოვნილება უფრო მეტი ქართულ ღვინოზე. ბატონ გიორგი, რა შეეხება ღვინის ექსპორტს, რამდენად შეიძლება აისახოს ამ პროცესზე ეროვნული ვალუტის რყევა? Როგორც არიცით, ძირითადად მაინც ნაკლებად მოქმედებს ჩვენი ეროვნული ვალუტის რყევა, უფრო საექსპორტო ბაზრებზე ვალუტის რყევა უფრო მეტად მოქმედებს ხოლმე ღვინის ექსპორტზე, იმიტომ რომ მაინც უამრავი ფთველის გარდა დანარჩენი პროდუქცია რაც გამოიყენება მეღვინეობაში ხშირად ექსპორტზე შემოდის ხოლმე, საუბარი მაქვს ბოთლი, საცობი და ასე შემდეგ. ასე რომ ლარის თქვათ იგივე კლება დიდად არ ეხმარება მაინც ექსპორტს. ბატონ გიორგი, მეღვინეები შიშობენ, რომ წელს შემოდგომაზე რთელ სერიოზული პრობლემები შეიძლება შეექმნას, რადგან ექსპორტის ვარდნის გამო გაუსაღებელია პროდუქცია და შესაძლებელია ყურძენზე მოთხოვნა ძალიან დაეცეს. რამდენად ხედავთ ზოგადად ამ რისკს და თუ მუშაობთ, რა თქმა უნდა, პრევენციას? რა თქმა უნდა, ვფიქრობ და უკვე დაწყებული აქტიური მუშაობა ამაზე. მთავარი არის, რომ ჩვენ სწავლობთ მოთხოვნა მიწოდების ბალანსს. სავარაუდოდ პროგნოზი ექსპორტის ღვინის და სხვადასხვა პროდუქციის ექსპორტი დაახლოებით იგივე იქნება ალბათ რაც 2015 წელს, ამიტომ რაღაც მცირე რაოდენობით ჭარბი ყურძენი ალბათ წელსაც იქნება. როცა უფრო რა რაოდენობა იქნება ეს ჭარბი ყურძენი, ალბათ ცოტა ცვლილი რომ მოახლოვდება, უფრო ზუსტი ციფრები მაშინ გვეცოდინება. თავად მეღვინეები აღიარებენ, რომ ეგრეთ წოდებულ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნები მაღალი რისკის ბაზრებია და იქ დაახლოებით 20-30%-ზე მეტით არ უნდა იყოს ექსპორტი დამოკიდებული, მაგრამ დღეს მდგომარეობით სწორედ მათზე მოდის ლომის წილი. მართალია ჩინეთის მიმართულება ძალიან გააქტიურდა, მაგრამ ფაქტია, რომ მთლიან ექსპორტში წილი მაინც მცირეა ტრადიციულ ბაზრებთან შედარებით, რა თქმა უნდა. მუშაობთ თუ არა ღვინის კომპანიებთან, რომ მოხდეს დამოკიდებულების რისკის ზონიდან სტაბილურ ბაზარზე გადართვა და რომელ ქვეყნებზე კეთდება ამ შემთხვევაში აქცენტი? მოგახსენებთ, მაგასაც სწორედ ღვინის კომპანიების მიერ წამოვიდა ეს დაკვეთა და მართან ერთად შემუშავდა ქართული ღვინის მარკეტინგული სტრატეგია. და სწორედ ღვინის კომპანიებთან ერთად შეირჩა ის სტრატეგიული მიმართულებები, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტო ყველაზე აქტიურად მუშაობს. ეს გახლავთ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ: ამერიკის შეერთებული შტატები, ამერიკის ბაზარი, ევროკავშირის ბაზარი, განსაკუთრებით დიდი ბრიტანეთი და პოლონეთი და აზია, განსაკუთრებით ჩინეთი. ამ ბაზრებზე ჩვენ ვთვლით, რომ მოკლევადიან პერსპექტივაშიც უკვე ჩინეთში მიხვდეთ იმის, რომ არის შესაძლოა ძალიან დიდი რაოდენობით ექსპორტი გასული, მაგრამ მატება იყო 22% შარშან 2015 წელს.
და მე 4 ადგილზეა ჩვენ საექსპორტო ქვეყნებში. ამიტომ მნიშვნელოვანი ბაზარი გახდა უკვე ჩინეთი ქართული ღვინისთვის. ასევე ველიცო ამერიკისა და ევროკავშირის მიმართულებითაც გაგრძელდება ის მატება, რაც წელიწადში ჰქონდა ექსპორტის, ასე რომ თავარი მიზანი სტრატეგია დივერსიფიკაცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალბათ სწორედ ამ გზით შეიძლება მიიღწეს. ამერიკის ბაზარი რამდენჯერმე ახსენეთ, როგორ დუარტ დღის მდგომარეობით წარმოადგენილი აღნიშნულ ბაზარზე? ამერიკის ბაზარი არის ძალიან დიდი ბაზარი, ყველაზე დიდი ბაზარი რაოდენობრივითაც და თანხობრივითაც დღეს მსოფლიოში, ასე რომ ჩვენი წილი პროცენტულად თუ შევხედავთ საკმაოდ ესეთი უმნიშვნელოა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წისლო გვაქვს, რომ ცნობადობა ქართული ღვინის უკვე გაჩნდა და იზრდება, ქართული ღვინოზე უკვე იწერება სტატიები, მოგესალმებით ალბათ მთელი 2015 წლის განმავლობაში სხვადასხვა ძალიან ესეთი ცნობილ ჟურნალებში და გაზეთებში იწერებოდა სტატიები, რომ ქართული ღვინო, ანუ ღვინო რომელიც უნდა გავსინჯოთ 2015 წელს, ორი ქართული ღვინო და ამ ცნობადობის დის ფონზე ჩვენ ველით რომ მატება იქნება ამერიკის მიმართულებით. რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, ლონდონის ბაზარზე როგორ არის წარმოდგენილი და რა კეთდება ზოგადად ამ მიმართულებით? ზოგადად როგორც ვთქვით, ქვეყნების მიხედვით გვაქვს არჩეული სტრატეგია. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ჩინეთშიც, დიდ ბრიტანეთშიც და პოლონეთშიც ყავს ჩვენი წარმომადგენლები, რომლებიც მოქმედებენ, რა თქმა უნდა, თითოეული ქვეყნის სპეციფიკები და გამომდინარე განსხვავებული, მაგრამ დაახლოებით ერთი მიდგომით, რომ პირველი ცნობადობის გაზდა ქართული ღვინის, მეორე პრეზენტაციები, დეგუსტაციები, ის რომ პოტენციალურმა მომხმარებელმა და პოტენციალურმა იმპორტიორმა გაიცნოს, დააფასოს და შემდეგ შეიძინოს ქართული ღვინო, ასე რომ ყველა მიმართულებით გვაქვს ესეთი აქტიური ისეთი ღონისძიებები დაგეგმილი და შედეგებიც ყველა მიმართულებით ჩანს უკვე. არის მოსაზრება, რომ მარკეტინგული კამპანია არ არის საკმაოდ აგრესიული ამ მიმართულებით თუ აპირებთ რაიმე ღონისძიებების განხორციელებას? კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, ჩვენ გვაქვს მარკეტინგული სტრატეგია, რომელიცაც ვინაცვლებთ და ამ სამოქმედო გეგმით მიხედვით ვაკეთებთ ამ მარკეტინგულ აქტივობებსაც. თუ მოხდება ამ სტრატეგიის გადახედვა უფრო აგრესიული მიმართულებით, შესაბამისად ალბათ ბიუჯეტიც გაიზრდება, რა თქმა უნდა გავაგრძელებთ უფრო აგრესიულ მარკეტინგს. თუმცა ჯერჯერობით ჩვენი სტრატეგია შედეგები აქვს და პრინციპში ჩვენც კმაყოფილი ვართ და კერძო სექტორიც კმაყოფილია იმ რეზულტატებით, რაც ამ სტრატეგიით მივაღწიეთ. გასაგებია ბატონ გიორგი, ყურძენზე საბაზრო ფასი რომ დადგეს ღვინის სააგენტო, უკვე გასულ წელსვე არ გეგმავდა ყურძნის სუბსიდირებას ქთველზე, მაგრამ მაინც მოუხდა. წელს რა ასაპირებთ, თუ გავითვალისწინებთ, რომ ისე მაღალია რისკები ყურძენი გაუსაღებელი დარჩეს? როგორც გითხარით, ჩვენ ვაანალიზებთ მოთხოვნა მიწოდების ბალანს, ამ ჩვენ ყურძენზე საუბრობ, თუ იქნება საჭიროება, რომ ყურძნის სუბსიდირება მოხდეს, თავდობა მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და ღვინის ეროვნული სააგენტო შეასრულებს თავდობის დავალებას. ღვინის პრობლემის გადასაჭრელად ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ გამოსავლად ადგილობრივი ბაზრის ათვისება და ფალსიფიკაციის აღმოფხვრა სახელდება. ახალი ღვინის კანონი კი გულისხმობს ამ მხრივ გარკვეულ რეგულაციებს, მაგრამ თავარი მისი აღსრულება და კონტროლია, როგორ მოხდება ფალსიფიკაციასთან ბრძოლა და თუ გვაქვს უკვე შედეგები ამ მხრივ? ანუ პირველი ახალი კანონი ალბათ მალე შევაძალაში პარლამენტში არის განხილვაზე შესული, თუმცა ფალსიფიკაციასთან ბრძოლა ზოგადად ისედაც მიმდინარეობს და მინდა ხაზი გაუსვათ, ფალსიფიკაცია აღარ არის იმ მასშტაბის, როგორც იყო თქვათ იგივე დაახლოებით 10 წლის წინ და მდგომარეობას თუ ავიღებ, ასე რომ გარკვეული შედეგები მიღწეულია. განსაიხავ თუ შესაძლოა დაბალი ხარისხის ღვინო საქართველოს ბაზარზე ჩება ჩამოსასმელი სახით გაყიდულ ღვინოებზე და საოჯახო ღვინოებზე, რომელიც თქვათ სტატისტიკაზე იმ დიდ გავლენას ნაკლებად ახდენს. თუმცა ყველა დიდ სარეალიზაციო ქსელში იქნება ეს რესტორანი თუ ჩამსასმელი ღვინის მაღაზიებში, სუბსიდირებული სააგენტო შემოწმებებს ატარებს და რამდენიც ჩემთვის ცნობილია, რამდენიმე 10-ზე მეტი შემთხვევა იყო, რომელიც გადაეცა შესაბამისი საგამოძიება უცხებებს სისხლის ამართლის პასუხისგებლობას. ბატონ გიორგი, როგორ ფიქრობთ, კანონის ამოქმედების შემდეგ ხო არ მოხდება ადგილობრივ ბაზარზე ფასების მატება? ფასების მატება არა ფიქრობ, მოყოლში არ მიფიქრი ამ იმასულებით და გავლენა შეიძლება მოახდინოს ფასებზე. ადგილობრივ ბაზაზე რეგულირების მოთხოვნაც, ეს არ არის ღვინის ეროვნული სააგენტოს ვთქვათ იდეა, მხოლოდ ეს კერძო სექტორიდან მოდის. მიზანი არ არის რაღაც გართულდეს წესები ვთქვათ გაყიდვის ღვინის, მიზანი არის რომ ყველა ღვინის წარმოებელი კომპანია თუ მცირე თუ დიდი წარმოებელი იყოს ერთ პირობებში ჩაყენებული, მხოლოდ და მხოლოდ. ეს უფრო ალბათ განავითარეს ჩვენს ბაზარს ვიდრე
შეზღუდა სამფასებს გაზის. Და რა შეიძლება ჩინეთს, ცნობილია რომ ჩინეთი თავად ცდილობს ვენახების გაშენებას და ადგილობრივი ღვინის წარმოებას, იგივე ცდილობს მაგალითად რუსეთი ადგილობრივი ღვინოზე მოთხოვნა გაიზარდა რუბლის დევალვაციის გამო, ეს ხომ არ შეაფერხებს ექსპორტს ამ ბაზრებზე, როგორ ფიქრობთ? Ზოგადად ჩინეთში ღვინის მოხმარება ყოველწლიურად იზრდება და იზრდება ძალიან დიდი სიჩქარით და ამის პარალელურად შენდება ახალი ვენახები ჩინეთში, ანუ თავისი მოხმარებული ღვინის 70% ჩინეთი თვითონ აწარმოებს. Მაგრამ დანარჩენი 30% საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრია და ამ ექსპორტში ჩვენი მიზანი არის, თქვათ, ანუ 5 წლიან პერსპექტივაში, რომ 1% მივახციოთ, რაც ძალიან კარგი შედეგი იქნება ზოგადად ქართული მეღვინეობის დარგისთვის. ანუ რაოდენობრივად მიუხედავად იმისა, რომ დიდი რაოდენობით ღვინოს აწარმოებს, მაინც დიდი რაოდენობით ღვინოს ყიდულობს ჩინეთი და იქ ყოველთვის არის ადგილი ის პატარა ნიშა ქართული ღვინისთვის, რომელიც ჩვენ უნდა ავითვისოთ და მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ბატონ გიორგი, როგორ ფიქრობთ, ტურისტულ სეზონზე შესაძლებელია თუ არა ადგილობრივ ბაზარზე ღვინის რეალიზაცია გაიზარდოს? Ადგილობრივ ბაზარზე ღვინის რეალიზაცია საკმაოდ გაზრდილია, საუბარია მეფუტო ბოთლის ღვინოზე და ტურიზმის მატებასთან განვითარებასთან ერთად რა თქმა უნდა იზრდება ღვინის მოხმარებაც. სხვა შორის აქაც ხაზი მინდა გაუსვა, რომ იგივე ღვინის ტურიზმი საკმაოდ კარგად ვითარდება, ამაში აქტიურად მონაწილეობს ასევე ჩვენი კოლეგა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რომელიც რომელთან ერთად წელს ვაკეთებთ ღვინის ტურიზმის კონგრესს ვატარებთ საქართველოში. ესეც მინდა ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირდაპირ გავლენას იქონიებს ღვინის გაყიდვაზე და ზოგადად ღვინის ცნობადობის გაზრდაზე. Да, ბატონ გიორგი, როდის შესაძლოა რომ ჩატარდეს და ვინ იქნებიან ამ კონგრესზე მოწვეულები, წარმოდგენილი ვინ იქნება? კონგრესი დაგეგმილია სექტემბრის თვეში ჩატარდება, მოწვეული იქნებიან ღვინის ტურიზმის ბიზნესში ჩართული ყველა აქტიორები. Ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. გიორგი სამანიშვილი, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე იყო, ეკონომისტრის